შენობაში შემოსვა. რომელ შენობაში? ხუთსართულიანი ყლინჯი შენობა რო. დავაი ნელ-ნელა მივეპაროთ. ბიჭო, ეს ქალაქი არ ვიცი, ხუთსართულიანი რომელია. აი ჩემთან არის ზურა, მე სადაც ვარ, ჩემ წინ არის დიდი შენობა. აი, და იმ ამ მაგ შენობის უკან ბიჭები არიან. ბიჭებო, თქვენ სასწრაფოს მხარეს გადაირბინეთ და წინიდან დაუდექით. ე, ბრატ, მაგ შენობის უკან სამი კაცია კიდე. ხო, ხო? ხო. მოიცა, ეხლა შენობის უკან პოლიციის მხარეს. თემო, არ გინდათ თქვენ. კაი. მანდ ეხლა თავი უნდა შეაკლათ, სასწრაფოსკენ გადაირბინეთ, პოლიციისკენ გადაირბინეთ და ჩემსკენ წამოდეთ. კაი. არ დაგვინახავენ? მაგარი გაძმანულები არიან ძალიან. აუ, აუ, დათუჩე კიდე ორი. სად? არ ვიცი, აი მაგ იმაში დარბიან იქ ტყეში. კაროჩე, პოლიციის მხარეს გადავიდეთ. აქ ხო, პოლიციის მხარეს, მერე სასწრაფო და ჩემთან მოდით. მოიცა, ზომბები დაგვიძრენ. ზურა, შენ მოდი აქ ღობესთან აქეთ, ჩემ მხარეს ღობესთან მოდი. ბიჭო, აი ეხა არ დაგვინახოს მეთქი რა, მაგას ვიძახე, აი ეხა არ დამცხოს ტიპებმა. მე ვერ ვხვდები. და მოდი ავტომატები ავკრიფე და მოგცემ ზმანს რაღაცებს მოგცემ. მეც მაქვს ერთი, მოიცა მუკუჩას უნდა ერთი ხმალი ან რაღაცა ზომბებს რო დაცხოს რა. კაი, პოლიციასთან ნაღდად არავინ არ არის? დათუჩე. ოპა. არა, არა, რავი, მაგეთ არავინ არ გამოქცეულა და. კაი, აკრიფე ეგენი შენ. ხო, ზურა, მან სახლში ხარ ხო მან ორსართულიანში? ისა, მოდი, მუკუჩ, მოდი ახლოს. აი ეს აიღე. დიდი ის არის, დიდი ყუთი რა. და ეხა დააჭირე, მოიცა, ის დააჭირე, მოიცა, ერთ წამ დიდი იმაზე გადავაყენებიებ. ის დააჭირე. და ოპა, მოიცა. კაფეშია, მე დაუშვი. ხო, ის დააჭირე, ეგ იმაზე, მაგ დიდ ჩანთაზე მარჯვენა ღილაკით დააჭირე და ატაჩ დააჭირე. ხო, სმენით რუგზაკ, всё, და ეხა ბევრი რაღაცები ჩაგიტე. всё, ყურად. всё, ясно, კაი. всё. ზურია. მაგ ამეცი ბიჭო. დათუჩე, სადა ხარ ეს? ბიჭო, მე ვესვრი იქ შენობაში გავარკვი, ხო, და აქეთ გამოვიდა და აქედან მე დაუშვი და ისევ მაგეთ შემოხტა. აუ, შენ ტყვიები არ გეყოფა, ეხა უეჭველი, ხო? კაი, იქნება ლუტი ტო. ხო, ტყვიები არა მაქვს, 16 ტყვია მაქვს დარჩენილი. ხო, კაი, ის ფანჯარაშია, გავარტყი კიდე. მოდი, ე, აკრიფე რაღაცეები, მუკუჩა. მიდი შენ. გამო, ბიჭო, მაგარ ზმანზეა, იმენა ფულ ზმანზეა კიდე. ხო და ბიჭო, ეხა არ გვეტყვით სად არის? ხო და აი ჩემთან მგონი ეს მოდი. სნაიპერი უჭირავს, მაგრამ დებილივით იყურება აქეთ იქით. შენთან რომ მოვიდე ბიჭო. ჩაწერილი აქვს და. შენთან რომ მოვიდე, გარეთ ქუჩაზე უნდა გამოვიდე, ხო? სხვა პონტი არა, საიდან იყურება მაინც მითხარ. შორიშორს ვიაროთ ისა, მუკუჩ. ბიჭო, დამიშვა ე. საიდან? ფანჯრიდან და მე მიყურებს და სიმონ აქეთ იყურება და შედით ხო, ისა აქვს რა. შევდივარ, კაი, ჰანი ბაჯეტი აქვს. და მე ტყვიები აღარ მაქვს და რაც შემიძლია სულ არ ვიცი. კაი, წავედით ნელ-ნელა. აჰა, ზურა შენთან ვარ. სად ხარ აბა? ეგ ტიპი იმინა შიგნით არის? კი, ბოლოს წინა სართულზეა. ბოლოს წინა, ანუ მეორე, ზურა, მე სადაც ვარ, აქ არის წინ? ზურია. ხო, ბიჭო, ჩვენ მხარეზეა რა. აი ისრის მესმის. აუ! რა ბოთე ხარ რა, და დაგბრიდა? ხო, ის უკან არის, აქ შემოსვლას აზრი არ აქვს, ეს აქ წევს, მაგრამ ვიღაცა შენობაში არის და შენობიდან დამიშვა. შენობაში მეთქი, აბა რა გითხარი, ბოლო სართულზე მეთქი ბიჭო. შევიდე შენობაში. ზურა, ტყვია გაქვს რამე? არაფერი არ მაქვს ვაფშე. ვაფშე არანაირი ტყვია არ გაქვს? დათუჩ, ეხა შენ უყურე შენთან მოდის თუ არა ეგ ტიპი? არა, არა, აქ ჩემ მე მლუტავს ვიღაცა აქ წევს დაბლა. წევს? ხო. აჰა, ზურაც მიაბრიდა. საიდან გბრიდავთ ბიჭო, გამაგებია. ბიჭო, საიდან და შენობაში თქვენ სადაც დგახართ მეოთხე სართულზე თქვენს თავზე. კაი, всё, გასაგებია. და მეორე ტიპი მოზბერგი თემა დგა უკიდან, იმიტომ გამოვიქეცი ახლა. ფრთხილად იყავი ისა მუკუჩ. ჩუმად ვიაროთ, არ ვირბინოთ. მეოთხეზეა? ხო, მეოთხე სართულზეა, მაგრამ უკნიდანაც მომადგა ვიღაცა და. აუ, ბექა არის როგორ შემოვიდეო. აუ, აუ, ბექა გვინდა და ამათ ბიჭო. აუ, ზურა, რამე იარაღი გაქვს იმას სეიფ ზონაზე, მე მაქვს. იარაღებიც მეთქი რა მაქვს, მაგრამ პროსტო მაგ ადგილას აღარ მყავს კაცი. ხო და ის დაველოდოთ, ერთ წუთში ცოცხლდება. ეს ეხლა გაცოცხლდება აქ ამ ადგილას. ბიჭო, მეოთხე, მესამეზე ვართ. მეოთხეზე ვართ ჩვენ. მეოთხეზე. მესამეზე ვართ თუ მეოთხეზე? ბიჭო, ეგ კარიერში რო ქვევით წამოვიდოდა იმი გასალუტად რა. არა, ამან გამლუტა და ადგა. კაი დროს იძახი რა. რას ვიძახი? აგერ არის, აი. დავაგდე. დაგდე? კი. ო მალე რა. ისა როგორ შემოვიყვანოთ ბექა, მივწერო? კაი, ადგილი შევიცვალოთ ისე წამო. ბუჩი. შენ ერთი სართულით ზევით ადი. კაი, მოიცა, გამოვა. აი, ზემოთ იქნები. ხო და მე აქ ამ ფანჯრიდან უყურებ, ეგ მაგი მარტო რო არ იყო. რა ვქნა? ქვევით არის მოზბერგიანი ტიპი ქვევით. რა თუ ჩავინდა. ვა, ზემოთ შენ. არა, მე მოზბერგიანი მოიცა, არ დამჭირდა. ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. კაი, ეხა უყურე შენ გამოგეკიდოს. მაგრამ გადავრჩი. კაი, მე აქ დავიმალები. აუ, მიკროფონი მეთიშება ჩემე. ბიჭო, სნაიპერით ხო არ შემოვიდე ხა, ერთ წუთში მე სნაიპერი. დაინახე? კი, ზემოთ არის. კაი, მაგან არის ის მეც რო ვარ, გაიგე და შენ ვახ, ჩემი. საიდან მოკლა? ზემოთ პირდაპირ კიბეზე დგას? აჰა, ზომბებს ესვრის. არ იცის მე რო ვარ აქ. ზურა, სნაიპერის ეხა ეგ გაქაჯება არ გინდა. გეუბნები, წამო ავტომატები. ზევით ტასავს და არ იცის მე რო აქ ვარ. ჩამოდი ერთი რა შენ. გადატე. ბიჭო, ერთი ხო დააგდეთ? კი. გარეთ დავაგდე. ბიჭო, ისე შეიძლება ვიარო რომ ამან ვერ გაიგოს ჩემი ხმა? კი. შანსი არა. ქაფს ლუქი რა შანსი არაა, ვინ გითხრა ქაფს ლუქი. დადიხარ წელში გამართული, დადიხარ იარაღი გაქვს წინ დამბიზნებული და ხმა არ ისმის. მე თუ მესმის იმის ხმა, იმას რატო არ ესმის? იმიტომ რომ შენ ქაფს ლუქი დადიხარ. ა, დავაი, შევედი შემოდით ეხლა, შემოდით ხო, აქ არის ეს ტიპი. დავჭერი, მაგრამ უკვე იცის რო აქ ვარ და. აუ, ისა, ტყვიები გამიცავდა ჩემი. მაშინ სკარს დავიყენებ. თემო, რა უნდა გითხრა? ხო. TeamSpeak-ის მისამართი სადმე გიწერია? აუ, აი ახლა როგორ მოგცე, თორე კი მიწერია. აუ, ბექას უნდა რანაირად შემოვიდე. მომკლა დედარღნიანო მარტო. საიდან? აი მანდ მეოთხე სართულზე და კაი გასალუტია შემოდით. კაროჩე ის ტიპიც დალუტეთ იქ მე რომ მოვკალი ქვევით. აუ ნახე რა.